მოგესალმებით უყურებთ, მე ვარ რატე, დღეს მე გადავიღებ Brawl Stars და მოგესალმებით ეს თუ ჭირთ და ლაიქი და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი და გაგრძელეთ ეს არის რა კეთილი მინდოები არ გამოტოვოთ. დღეს Brawl Stars-ში გავხსნით Mega Bix, სამწუხაროდ თავიდან ბოლომდე ვერ დავხურეთ, მაგრამ რაც იქნება, იქნება. არ მგონია რომ ბევრი იყოს, მაგრამ ერთი სამი-ოთხი ცალი იქნება რა, მაინც. სტარდროპია. თქვენ მეგობრებო, ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ზარისღლეს გააქტივეთ და ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. დავიწყეთ. 10 ცალის სტარდროპი უნდა გავხსნათ, თან პლუს ამას დღეს გამოვიდა განახლება და შევხედოთ რა დაემატა, რა შეიცვალა და რა როგორ ერთი გეგმით ერთი ცალი გავხსნით და სამწუხაროდ ვერაფერი ვერ დავაგდეთ. ასევე მეგობრებო, თქვენ კომენტარებში დამიწერეთ თუ რამდენი სტარდროპი დაწერეთ და რა დააგდეთ ამ სტარდროპიდან, 20 ბლინგი მშვენიერია. მეგობრებო, გამოკითხვა არ დავდე, იმიტომ რომ ახალი სკინები გამოდის და ველოდები თუ იქნება ბლინგებად, იქიდან ავარჩევ სკინებს და იმის მიხედვით ვიყიდი. აქ უკვე ეპიკზე გადავიდა, რაც არის მშვენიერი. რიკოს პინით დავაგდეთ, პინებიც ნელ-ნელა გვექნება სულ ყველა, 100 კოინი დავაგდეთ. არა, ესე ეპიკები არ მინდა. ბლინგი მშვენიერია. ისევ ეპიკი. ჩვენ გვინდა ლეჯენდარი და უკვე სამი ცალი არის, ამის გარდა სამი ცალია დარჩენილი, ისევ სუპერ რერი. ჯერჯერობით მაქსიმალური არის ჩვენი ეპიკი და ლეჯენდარი ეგრევე მე-7 სტარდროპზე ერთი ხელის დაჭერით. ამას ველოდებოდით. მეგობრებო, ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ზარისღრეკს გააქტიურეთ, რათა ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ, რაც შეიძლება მალე ავიდეთ 400 გამომწერზე და გავხსნათ და ჯესის Star Power-ი გავაგდეთ. კარგია, Star Power-ებიც დაგებრუნებით მეგობრებო მალევე. მეგობრებო, სამწუხაროდ მეგონა რომ რაღაცომღაც ვიდეო გავაგრძელე, მაგრამ ვერ მოვახერხე, ანუ დავაწექე, მაგრამ ვიდეო არ გააგრძელა, ეხლა ნამდვილად აგრძელებ გადაღებას. კოლტის სკინი მოგვცა, რომელიც ძლიერდება ნელ-ნელა და ამასაც ეხლა რანკს უფრო მეტ ყურადღებას დავუთმობ, ვიდრე ჩვეულებრივ თამაშს. ვიცი, ეს როგორ უნდა გავაძლიეროთ კაცო? ნუ, დაჯემვა შეიძლება ამისიც? აბა ბოლოში, აი იქ შეგვიძლია გავაძლიეროთ სკინი ნელ-ნელა. ამებსაც ეხლა უფრო ბევრ ყურადღებას დავუთმობ, ვიდრე აქამდე ვუთმობდი. ვეცდები რომ ერთი თვე გრძელდება, ვიცით, მაგრამ ვეცდები რომ თავიდან ბოლომდე დავხურო და იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის. კოლტის სკინი ავიღეთ, რომელიც მოდი გავტესტოთ, რატომაც არა. ნუ პირველი ლეველის სკინია, ასე დავარქვათ, მოდი და დიდად რაღაც საინტერესო არ იქნება. ჩვეულებრივი, ანუ უბრალოდ რომ ვიზუალურად არის შესული, თორე არანაირი გასროლის ეფექტი, არც ანიმაცია მე მგონი. აბა ჰაიპერჩარჯი ვნახოთ, ნუ ჰაიპერჩარჯის სკინი თავისთავად არ იქნება. ნუ ასე თუ ისე მშვენიერი განახლება გამოვიდა და რავი რა, პატარა ვიდეო გამოვა, მაგრამ არა უშავს. მინდოდა რომ რანკი მეთამაშა, მაგრამ ჯობია რომ ჩავუჯდე და შემდეგ ნელ-ნელა ვითამაშო რა. აქ ასევე მისიები მაქვს კიდე გასაკეთებელი, რომლის გაკეთებაც მეზარება და ვეცდები რომ ჩავუჯდე ამასაც რა. ჯერ რანკს თუ მისიები. მისიები თუ რანკი. აი ისინი 250 Pro XP-ს რომ მოგვცემს, ანუ ამების შენახვა იმედი მაქვს შემიძლია. სულ რამდენი თაიერია ერთი უცბად გავარკვიოთ. სულ არის ალბათ 100 თაიერი და ბოლოს სულ ლეჯენდარი სტარდროპებია და ასევე გაძლიერებას, ნუ ფული ღირს 75 ლარი ღირს რომ გააძლიერო. ანუ ჩვეულებრივი Brawl Pass-იდან IM-ებს ვიღებთ, რაც არის მარჯვენა მხარეს, ხოლო რო ვიყიდოთ 600 gems ვიღებთ, 1000 coins ვიღებთ, 10 ცალ spins ვიღებთ, 3 ცალ player icons და 200 sprays ვიღებთ და ასევე 2x doubler-ი იქნება. აი ეს Pro Pass-ის რაღაცეები, რითაც უნდა გავაძლიეროთ და ასევე აქ 5 ჯემებიც დევს. 10 ჯემი დავინახე რო ვიდო უკვე 15, 20, 20, 25, 30. რაღაცებს გადავახტი. კაი, მერე დავთვლი და მერე ვნახოთ რა, როგორ და რანაირად იქნება. მოდი მეგობრებო, მე აქ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ და დაკომენტარეთ, გამოიწერეთ შემოხდა გაქცევთ და ზარઝახელი ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მე კი შეგხვდებით მომდენო ვიდეოში დროებით.